ვაგრძელებ ფულუშონა ეს ჯეტია ხუთში და. კაროჩე, ბიჭო, რამე უნდა მოვიფიქროთ რა. კაი, კაცო. კაი, ერთ წამს გაჩერდით. ბიჭო, შანსი არა გვაქვს, წოც ძალიან ბევრი არიან. მოკლედ, წინა ვიდეოს ვინც უყურეთ, კარგად გეცოდინებათ, რომ Black Mamba გადარჩა და როგორც ყოველთვის ეს ვიდეო უნდა ავიყვანოთ 10,000 ლაიქზე. თუმცა Black Mamba ბოლომდე გადარჩენილი არ არის, იმიტომ რომ ჩვენი ბიჭები ჯერ კიდევ დატყვევებული ყავთ. სად წავიდნენ ესენი? ნახე, კიდე საიდანღაც გადახტომას ჩალიჩობენ. აქედან ვერ შევალთ რა, შანსი არ არის ბიჭო, ნახე აქ რა მხელა ესკორტი ყავს ტიპებს თან ბრონირებული მანქანები. ბიჭებო! ბიჭებო! ვახ, ვახ, ჩემი. ვახ, დავიღალე. ბიჭო, არა, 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 ბევრი ხალხი არიან ძალიან რა. კაი ბიჭო, მერე უჩემოდ სად გარბიხართ, ერთ წამი მე შევხედო მანქანით და რო რაღაცა და მერე რაღაცა ვქნათ რა, იმიტომ რომ გვითხრეს რომ აქ არიან მასონები შეკრებილები, თან პრეზიდენტთან აქვთ შეხვედრა და თუ მოვახდენთ მასონების ლიკვიდაციას, ბიჭების მესამარს გვეტყვიან რა. ანუ ბიჭები ხო მაიკლს და მასონებს ყავს დატყვევებული, მაგრამ აქ კიდე მესამე მხარეც ყოფილა ჩართული, რისი გაგებაც შეგეძლიათ წინა ვიდეოში. ანუ წინა ვიდეოს უნდა უყუროთ აუცილებლად. კაი, აბა ერთი წავიდეთ ესე, ვითომ არ ვიცით რო აქეთ ვიღაცეები არიან. რას აკეთებ? რას აკეთებ? შენ ჩემს მოძრაობა. აი ეს გზა შემეშალა, უკაცრავად, უკაცრავად. და აუ, აუ, სად შემოვედით ტო? რა გინდათ ბატონო აქ? გადით დავყონებნე აქედან. ერთი წამი მეგობარო, ვერტმფრენი უნდა ჩამოვიდეს, უნდა დავხვდე რა, ეს ტრანსფერი ვართ, აგერ მაიბახით და. რისი ტრანსფერი? მაიბახით, ძმა, უნდა დავხვდეთ VIP კლიენტს ეხლა, აგერ უნდა შემოვიდეს თვითმფრინავით და სად წავიდეთ ტო? გადი, გადი წინიდან გახვალ იქით, აქ შესვლა არ შეიძლება. აქ ხო არის ოთახები შიგნით, ტო მოსვენება გვინდა ჩვენც. გადი ბიჭო, იქით ორ დაგაკავებთ. მოკლედ რა აზრი არა აქვს ბიჭებო. სპეცები, პრობლემა ხო არ არის ამათა? არა, არა, ვიღაცის ტრანსფერები არიან. დაჯე, დაჯე ბიჭებო, მოკლედ შანსი არ გვაქვს, კლიენტს უნდა დავხვედროდით აგერ და ბიჭო, რამდენი ხალხი არიან ტო და შიგნით ალბათ ერთი ორი ამდენი კიდე იქნება. აქედან ვერ გავალ ბიჭო? ვერ გახვალთ, ვერა, უკან დაიხიეს, ძმაო, რა ხდება აქ? არ გესმით თქვენ ერთი თქვა, მიდი თუ დაგაკავთ მაინც და მაინც. აუ ძმაო, აქეთ წადიო იმ კაცმა მითხრა და რას მათამაშებთ ტო? აქაც დაცვა იცავს, ზევითაც დაცვა სნაიპერები, არა ბიჭებო, ეჭველი ვერტმფრენი გვჭირდება რა. მოდა წავიდეთ და ვიქირავოთ ძმაო რა. მაშინ იმათ დაურეკავ იმ, რა ვიცი, რუსებს როგორც ჩანს, რომ მაგათა მიწევს მუშაობა წარმოიდგინეთ. გისმენთ ბატონო ფრანკლინ, აბა როგორ ჩაიარა თქვენმა სპეცოპერაციამ? რა სპეცოპერაციამ, სად გამომიშვით ეს რა მაიბახი და რა იარაღი მაიბახში დევს? რამხელა შეკრება ქონიათ აქ მთელი დაცვით? ოხ, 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 ესე იგი ძალიან ბევრი არის. ძალიან ცუდი, თუმცა ამავდროულად ძალიან კაი, ესე იგი, ჩვენი კაცი დაგვხვდებათ თქვენ სპეციალურ ადგილას, სადაც იქნება ყველა საჭირო ნივთი. რა გჭირდებათ? რა მჭირდება და რა ბომბდამშენი მინდა რომ დავუშვა ეხლა ამათ პირდაპირ რა, სად გამომიშვით ეხლა ამათ? გავიგე რომ Black Mamba is number one, მაგრამ ეხლა ღმერთები ხო არა ვართ, რაღაცა ჩვენც გვაქვს ლიმიტი. კარგით, ესე იგი ბომბდამშენი გინდა. დიახ, დიახ, უბრალოდ გარანტია მჭირდება რომ მე ამ საქმეს როცა გავაკეთებ, იმიტომ რომ იქ შეიძლება პრეზიდენტის ლიკვიდაციაც მოხდეს რა, რომ ჩემ ბიჭებს დავიბრუნებ. შენ ბიჭებს დაიბრუნებ, მე გაძლევ მაგის გარანტიას. გეტყვი მისამართს სადაც არიან და ასევე გარანტიას გაძლევ, რომ ხელშეუხებლები იქნებით. გასაგებია, კაი, გამომიგზავნე ლოკაცია. გიგზავნით, აქ ხვდებათ იქ ვერტმფრენი და თქვენ თვითონ არჩიეთ. ზაფხული დადგა და CS:GO ფასზე, რა თქმა უნდა, გევლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა ქეისზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ ქაუნთერის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით ქეისები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. ვინ არიან ეს უპატრონოები ესეთი ტო? და დღევანდელი ვიდეოს წარდგენია ლორენცი, რომელიც GTA 5-ში არის Black Mamba-ის კომპანია და რეალურ ცხოვრებაში ამ უგემრიელესი სნექების შეძენა შეგეძლიათ ნიკოლას მაღაზიებში. და ვინც არ იცით ლორენცი რა არის, ლორენცი არის გერმანული ბრენდი, რომელიც 130 წელზე მეტია უკვე აწარმოებს სხვადასხვა სნექებს, ეს იქნება ჩიფსები, კრეკერები, მიწის თხილის მიქსი და ნუ მოკლედ ძალიან დიდი ასორტიმენტი აქვთ, ამიტომ შედით ნიკორაში, მოძებნეთ ლორენცის სტენდი და შეიძინეთ თქვენთვის სასურველი პროდუქტი და შემოუერთდით Black Mamba-ის ვიდეოებს ლორენცის სნექთან ერთად. და ყველაზე მთავარი CG ჩიფსი. ამით უნდა უყუროთ ხოლმე ჩვენს ვიდეოებს. ოკეი, ესეც ლოკაცია რომელიც ჩაგვიგდეს და აქ როგორც ყოველთვის ვერტმფრენებს აქირავებენ და ალბათ ან ამათი ვერტმფრენები, ან კიდე თვითონ ესენი ქირაობენ ჩვენთვის. კაი ჭკვიანები არიან ისე. აა, თვითონ ხელებს არ ისუქიან და მიდი Black Mamba უფერე ძმა. იციან რომ ყველაფერი წასულები ვართ. გაუმარჯოს ჩემი ძმა. ბიჭო, საიდან მეცნობი ტო? გამარჯობათ, თქვენ გამოგიშვეს დაჯგუფებიდან? ხო, მე გამომიშვეს, ხო? ბევრი საუბარი არ გვინდა, რომელი ვერტმფრენი გინდათ აარჩიეთ. კაი, კაი ძმაო, რომელი წავიყვანოთ ბიჭებო? დიდი ძმაო, იასნა. ესე იგი, ერთი ეს გვაქვს ვარიანტი, რომელიც ძალიან ძერს კია, მაგრამ ამაში ბევრი ვერ ვჯდებით ტო. და მეორე ეს. ოპა, სამი კაცი სად შევჯდებით? ო, ესე იგი სამი კაცის ადგილი არ არის? აუ, ჩემო ძმაო. სამკაციანი გვინდა რა ჩვენ. აა, ბოინგიც ყბა გინდათ ბარემ. ეხა შენ ბიჭო ბევრს თუ იტლიკინებ დავრეკავ ეხლა და ორ დღეში გაგაქრობენ. აა, იქით მხარეს აყენია კიდე სამკაციანი. აა, მოკლედ გამაკოტრე თქვენ რა. ჩემთან რა გინდა შენ პანტროს დაილაპარაკე? სად არის აბა სამკაციანი? შენობის უკან. გადამალეთ არა, იმენა რა. მალოს ნახე ესა. უთხრათ მაო იმას, უთხრათ გავაქრობინოთ ამ კაცის თავი. Black Mamba-ის პროდუქტების შეძენა შეგეძლიათ სტიკლაბზე, რომლის ლინკიც აღწერაშია. გადახვალ თუ არა დაინახავთ ესეთ ფანჯარას, სადაც აირჩევთ ფუჭს, მაისურს, მობილურის ქეისს, ჭიქას, ბარათზე დასაკრავს პაც ან პაზლს. მაგალითად, თუ გსურთ მაისური აჭერთ, ირჩევთ რომელი დიზაინი გსურთ, მაგალითად ფრანკლინი, რომელიც არის ესეთი, ან თუნდაც Big G, რომელიც არის Big G-ს, ან თუნდაც Black Mamba ძველი დიზაინით, რომელიც არის ორიგინალი. ირჩევთ ზომას, ირჩევთ ფერს, აქ რაოდენობას, კარალთა შიდამატებას და მიჰყვებით ინსტრუქციას. ანალოგიურად იქცევით ყველა პროდუქტზე, თუნდაც ჭიქაზე ირჩევთ სასურველ დიზაინს, ირჩევთ ფერს, რაოდენობას, კარალთაში დამატებას და კურიერი მოგიტანთ ადგილზე საქართველოს ნებისმიერ ადგილას. საიტის ლინკი აღწერაშია და შეიძინეთ Black Mamba-ის მერჩი ფასდაკლებით. აი ბიჭო, განებე თავი. აი ეგერ ყოფილა სამკაციანი. ო, ისიც კაი დიდია, თო. გონი ეხლა ვიღაცების დასასრულის დრო მოვიდა. რაო, მასონებმა რა გვინდაო ჩვენზე იმუშაოთო. დავაი დაჯექით ბიჭებო. American Air Force. ბიჭო, ძალიან დიდი ვერტფრენია, თო. მე აქ დავჯდები ჯანდაბას უკან, რო არ ჩამოვარდე. მე სალონში ვიჯდები ბარე. ოკეი, ავფრინდით, დავხუროთ შასი და ოპა, ბიჭებო, მზად ხართ? მზად ვარ ისე როგორც არასდროს სიჯი, მოვდივარ. წავედით და ეს ვიდეო ნამდვილად იმსახურებს მართლა 10,000 ლაიქს, ჩემს მეორე არხზეც ვიდეოების დადება დაიწყო მოკლედ პოლიციის ვიდეოების და ვაქტიურობთ რა, ალაიქებთ ვიდეოს ვდებ, ალაიქებთ ვდებ, იწერთ არხს ვდებ და ესე. დავაი შევბეროთ, რაო, ესე იგი არ გვიშვებენო? წავიდა მაგათი საქმე. ოკეი. დავაი ესე დავეშვათ რომელი რაკეტა? ქენონი? აი ქენონი ავიღოთ ხო ჯობია კი. შემოვტრიალდეთ ესე. ესე იგი აქ არ გვიშვებდნენ არა? მოვიდა Black Mamba. პრინციპში პირველ რიგში ეხლა ჩვენ ამათ დავუშვათ რაკეტები. წავიდა. პირველი დარტყმა მივაყენეთ. მეორე. ეგ არის. პოლიცია გვიკიდა. არა უშავს ბიჭებო, არა უშავს. ვის ესვრით ბიჭო, ვის? დავუშვათ ეს მეორე. ვაიმე. ვახ, კიდე კაი ვიღაცის რა იმას არ გავარტყით კატერს. აქიც შევუშვათ. ეგ არის. აქაც. ეგ არის, ავწიეთ, არ ტართავ. არა, დაიცა, ფრთხილად. წავიდა კიდევ ერთი. ვახ, ავაცილეთ. მეორე. ავაცილეთ მესამე. რა იყო პოლიციის ვერტფრენი ხარ თუ კუკარაჩა, თო? და წავიდა კიდე ერთი დაბლა. ეგ არის, ავწიეთ აერში. წავიდა აქ ერთ შესასვლელში ხედავ, გავუშვით. ეგ არის. კიდე ერთი აქ მეორე შესასვლელში, ავწიეთ. აი ეგრე Black Mamba is number one. სიჯი გავუშვით ბიჭო. რა ეგონათ აბა ამათ, ესეც ავწიეთ. ძალიან კაი, აბა რა, ბიჭო, აბა რა. ეგ არის ბომბდამშენები გავუნადგუროთ. სნაიპერი. ბიჭო, რა მაგარი ვიდეო იჩითება, ტო. კიდევ ერთი აქ მეორე წავიდა. მესამე. მეოთხე. მეხუთე. დავუშვათ კიდე დაბლა. წავიდა. ვახ. გასწორდი. არ ჩამოდე, არ ჩამომაგდო. ფრანკლინ, აცი. კიდე კაი ჩვენი ვერტმფრენის ბრონი ჯერჯერობით ამ ყველაფერს უძლებს. წავიდა. ოკეი, შენობიდან ხალხი გამორბის, შენობაში უნდა შევიდეთ რაც შეიძლება მალე. დავაი, ამათ ესე დავუშვათ. ბიჭებო, მზად ხართ დასაშვებად? დავეშვათ, უკვე დაბლა უნდა ჩავიდეთ. მთავარი ძალა სპეცრაზმის რაც იყო, ეგ უკვე გავანეიტრალეთ. დავეშვათ. წავიდა და დავაი, შევედით ეგრევე შენობაში. Black Mamba is number one. მოდით თქვენი. ავიყვანეთ, წავიდა, შევუტიეთ. ძალიან კაი, ყველაფერი ჯერჯერობით გეგმის მიხედვით მიდის და ეს ვიდეო უეჭველი 10,000 ლაიქს იმსახურებს. ქალბატონო, გადით თქვენ იარაღი არ გაქვთ და ისე არ გესვრით? ვახ. აქ მესამე ძალაც არის. ჯარმა დაუშვა სპეცრაზმს, თო? რა ხდება? აა, ეს გონი მასონების ჯარია, თუ იმათი შემოგზავნილები არიან, ვინმე არ ვიცი. ავიყვანეთ. ზევით ავდივართ. წავიდა, მიდი, ავედით. ეგ არის. შევედით, ავიყვანეთ ესეც. ვახ, პულიმიოტი, ტო. მოდი აქ, ძმა, ვის ესვრი მაგ პულიმიოტს? ეგ არის. ეხა ამის პულიმიოტს მიავიღებ. მოდით აქ. დავაი, შევედით. წავიდა. მოდით აქ. ბიჭებო, დამაზღვიეთ. აქ ყველა აყვანილია. ახ, შენი, ესეც ესე. ოპა, აქეთაც კიდე არიან, კარგად მეყოლეთ. ოპა, კიდე ერთი. პრეზიდენტო და მასონებო! აღარავინ აღარ არის? ხო არ გაგვიქცა. გაიქცა ბიჭო? არა, აგერ არის. ჰა, მაინც მომაგენით არა? პრეზიდენტო, შემოტრიალდით. ვინ გამოგზავნეთ ჩემთან? მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, წამომყევი. მე არც წამსვლელი არა ვარ აქედან. პრეზიდენტო, აბა ეხლა აქ ლიკვიდაცია გირჩევნიათ? იცოდეთ, ბლეკ მამბა ძალიან დიდ შეცდომას უშვებს. წამომყევით, შანსი არა გაქვთ არაფრის. ესე. შენ ძმა სათვალის გარეშე რა სხვანაირი ყოფილხარ. პრეზიდენტო! კაი, წადი მოვდივარ. ყურადღება მიაქცია ამას რო არც არ გაიქცეს გამო წამოდი. რამხელა შეცდომას უშვებს ბლეკ მამბა ჯერ კიდევ აზრზე არ არის. ეგ ჩვენ ვიცით, დავაი გავედით აქედან ფრთხილად უკვე ოთხ ვარსკვლავზე არის პოლიცია მოსული, მაგრამ ვახშენი ბიჭო გესროლა ლამის. ვის ესრი ბიჭო რო ეს მე მესროლ? წავედით ესე. ოპა, სპეცრებს მი შემოვიდა. ავიყვანეთ აქედან. ეს ჩავედით და დავაი წამოდი ვერტფრენისკენ. პრეზიდენტს მიაქციეთ ყურადღება არ გაგვექცეს. ჩამოვხსნათ ესენი ზევიდან. ძალიან კაი. წავედით, დროზე. გამოადგე ფეხი პრეზიდენტო. ძალიან კაი, ჯერჯერობით სპეცოპერაცია კარგად მიმდინარეობს, რაც Black Mamba-ის უნიკალურობაზე უსმევს ხაზს. აქედანაც ახლა პირდაპირ ვერტფრენით უნდა გავფრინდეთ, რომ მაინც რა ვიცი დაზღვეული ქონდეს რა თავი. დავაი, დაჯექით. შეცდომას უშვებს Black Mamba, შეცდომა. Black Mamba შეცდომებს თუ უშვებს, ასწორებს კიდევაც ყველაფერს დავაი, წავედით. ფუფ, ესე, დავაი, ეხა ის რა დაგვრჩენია, რომ ეს პოლიცია მოვიცილოთ ძალიან მარტივად, სპეცოპერაცია კარგად შევასრულეთ, პრეზიდენტი გამოვიყვანეთ ისე, რომ ძილვად ყავს თან აყვანილი და ნუ ხო ხვდებით უკვე აწი რაც იქნება რა. ვინ შეგიკვეთათ? ნუ მაგას ბატონო პრეზიდენტო არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. დავაი, წავედით ეხლა აქეთ. Black Mamba is number one. ოპა, აქეთ პოლიცია ამათ ესე გავექცეთ. აუ ბიჭო, რა კაი ვიდეო გამოვიდა, თო რა ლამაზად შევედით, გამოვედით, ყველაფერი ისე მოვაგვარეთ, რომ Georgian Airlines-ის ფრინავს ზევით რა უნდა? არ ვიცი, მაგრამ პირველად ვნახე ჯეტი A5-ში. და ესეც ესე, ლორენცის ნექის და ამ ყველაფრის ძალის წყალობით პრეზიდენტი მოკლედ გამოვიყვანეთ. მიუხედავად იმისა, რომ მისი ლიკვიდაცია გვქონდა გეგმაში, იმიტომ რომ ვერ გამოვიყვანდით ფიზიკურად, თავისი ჭკუჭკუობის გამო, რომელიც რა ვიცი, რა რომელმაც უფრო სწორედ იქ დატოვა ამდენ ხანს, მოვახერხეთ რომ გამოგვეყვანა რა. დიახ, გისმენთ აბა Black Mamba როგორ გაართვით? დავალებას თავი? მოკლედ ყველაფერს კარგად გავართვით თავი, პრეზიდენტი ჩვენთან არის. ოჰო, პრეზიდენტი გამოიყვანეთ? დიახ, პრეზიდენტი გამოვიყვანეთ უნებელი. Black Mamba თქვენ შეჭმი ნამდვილად არ მიპარებოდა. კი ბატონო. მოკლედ, CG-ს ლოკაციას ამჯერად ვადგენ. Big G-ს და OG-ს ლოკაციები გვაქვს, რომ ესენი North Yankton-ში იმყოფებიან. მანამდე კი პრეზიდენტი მოგვიყვანე ჩვენს ბაზაზე. North Yankton-ში? ციმბირში ყავთ წაყვანილი, კი. ხადაო ბიჭო, ესე იგი ციმბირში ყავდათ ამდენ ხანს გადამალული? მანამდე პრეზიდენტი ჩვენთან მოიყვანე. წავედით. რაო გითხრა CG-ს მისამართი? CG-ს არა ვადგენთო ჯერჯერობით, მაგრამ Big G-ს და OG-ს მისამართი დანამდვილებით გვითხრეს, რომ North Yankton-ში არიან. ციმბირშიტო? ნუ რა ვიცი, მეც ეგ ამიკვირდა, მაგრამ. კაი, მოკლედ ამათ ბაზასთან მოვედით, გავშალოთ აბა შასი. აქ წესით თუ დავეშვები დაბლა ჩავალთ? ვერა, შანსი არ გვაქვს აქ დაბლა ჩასვლის. აქ ფრთხილად ხეებს არ დავეტაკოთ და პრინციპში აქ შესასვლელთან დავეშვები ეხლა. და აქედან მერე ფეხით ვახ. რა იყო ძმა, რა პარკურები ვატარე? ფეხით შევალთ. დაეშვი, მიდი. ო, ეგ არის. ვსო. გადავედით. არა ფეთქდი. გამო, ბიჭო, არა ფეთქდის. პრეზიდენტო. მაგარი პილოტი ხარ რა. წამოდი აქეთ, წამოდი. ეს რა არის? რა ბაზა არის ჩემს ქვეყანაში რა? ჩვენი ბაზა არ არის საბედნიეროთო სამწუხაროდ რა. ჩემი ხალხი და დაზვერვა 15 წუთში მნახავს. ნუ არ ვიცი ხა რამდენ წუთში გნახავენ, მაგრამ ეხლა ის ადგილას შეგიყვანთ, რომ აქ კაციშვილი არ არის შენი მნახველი. ჰა. რა გინდათ კი, მაგრამ რატომ მომიტაცეთ? ნუ რა ვიცი, ჩვენ შენთან არანაირი ინტერესები არ გვაქვს. ერთ-ერთი ჩემი ინტერესი რაც არის შენთან ისაა, რომ მასონობთან თანამშრომლობ ამხელა კაცი. ვინ გითხრა ეგა? თვითონ მასონებმა. ხო? გეყოს ბიჭო რა. გაჯერდით ვინ ხართ? Black Mamba-დან ვართ, მოვიყვანეთ პრეზიდენტი. რა? შეგვიშვით. გამოვშვი დაშვება მაგაცზე. წამობრძანდით ბატონო პრეზიდენტო, წამოდით. ეხლა ისეთ კაი ადგილას შეგიყვანთ, რომ ცოტას მოითმინეთ და დაждდებით დაისვენებთ რა. მოკლედ რა. Black Mamba is number one. ისე პრეზიდენტო მასონებთან რატო თანამშრომლობთ, ჰა? მეც მაგათი დასმული არა ვარ. და გაგრას ეხლა ვისაც არის ვასებით მაგ ხალხთან მიდიხართ აგერ, რა გავაკეთო ეხლა მე? შემოდით აქ. რა ხდება კი, მაგრამ ჩილიადის ძირში ესეთი რაღაც როდის გაკეთდა? ნუ არ ვიცი, ეგ ეხლა თქვენი კომპეტენციაა. ეს რა არის აქ? წამობრძანდით, პრეზიდენტი გვყავს. მიბრძანდით ბოლოში. გამარჯობათ. ვახ, Black Mamba შეასრულეთ მისია? როგორც ყოველთვის, Black Mamba თავის სიტყვას ყოველთვის ასრულებს. წამობრძანდით პრეზიდენტო. ამას მე ესე არ დავტოვებ. მან შენ არ დაგტოვებენ აქ ესე, გაჩერდი რა. ზდაროვა ჩემ ძმას. ზდაროვა. რა და როგორ გავშინაურდი უკვე ამათთან? მაგრამ ამათი კაბინეტი სად არის? აი ბოლოში. წამობრძანდით ბატონო პრეზიდენტო და. ეი, დანარჩენები სად არიან? მალე მოვლენ, შემოათრიეთ აქ. ვიცი, პრეზიდენტზე როგორ ლაპარაკობთ ბიჭო? თქვენ ჩვენი პრეზიდენტი არ ხართ, დაელოდეთ უფროსობას. მოკლედ, გაგრძელება იქნება მომდევნო ვიდეოში. დღეს ძალიან მაგარი საქმე გავაკეთეთ და ხვალ ბიჭებს დავიბრუნდეთ, ამიტომ 10,000 ლაიქ გვინდა ამ ვიდეოზე ეგრევე რა.